ეს ლენტები, აი ეს ლენტები წავართვი, აი ამ ქართველებს პირადობა მაჩვენო ქართველი ხარ. რატომ გაჩვენე? მაჩვენე პირადობა რა. ტელეფონი მოვაშე. საქართველოში ხო ცხოვრობ? მერე? საქართველოში ხო ცხოვრობ? მერე? всё, მერე ქართველი ხარ? არა ხარ. საქართველოს მოქალაქე ხო ხარ? ხო. ეს არის შეურაცხყოფა. რატომ? მე შეცხოვე გოგოებს მოახსნევინე მე. ხო ცხოვე კაცი? რუკი რუკუ. всё. ეს როგორი თხოვნა собственность? Это Грузия. Это Грузия. Всё. Правильно говоришь. Это Грузия. რატო საქართველოს მოქალაქე? აჯე ხარ ასაკეთებ? მართალი ხარ. აგე პოლიცია, ხო არ არის პოლიცია ეს. რათის უფრო საქართველოს მოქალაქეების არის სირცხვილი. А вы гостья вообще? Это откуда вообще ты человек? С Украины. Она гостья, надо объяснить. Я не гостья, я тебя რას ქვია არა? არც მე ვთხოვე, ძალიან ზიობენ ჩატარება ყველაფერი. მე აქ უფლება მაქვს ყველაფერს, მე ადამიანის უფლებებს უნდა დამირღვევო. საწერლი მოკლედ ვთხოვდი და მოუგლიჯე მე და მათ ამის უფლება, იმიტომ რომ ჩემი ზაგაგოე დაუყურებელი ხარ. რას ქვია უყვირია? ვინ ახარ შენ ვაფშე? უყვირი ხარ. ვინ ახარ შენ? რა უყვირი ხარ მე? ხო და შენ ვინ ახარ მითხარი? უყვირი ხარ. ვინ ახარ შენ მითხარ? ამის გამცველი ხარ? ამას ხელი გაწიე, კაცი, ნაცვლამი ხარ თან. ნაცვლამი ხარ. ნაცვლამი ხარ. ავა? ნაცვლამი ხარ. ნაცვლამი კი არა, მე ოჯე სიტყვა არ ვქვა, ნაცვლამი. ნაცვლამი ხარ სუნი ამოგდის და ნუ მელაპარაკები. დაყენითავა ნაცვლამი, ხო მე? აი ეს არის საქართველოს შეურაცხყოფა. აი ეს. ეხა მე თვითონ დავუძახე პოლიციას. გამოიძახე, კი, გამოიძახე, გამოიძახე. Стойте. Всё, вот это не будет у вас. Вот записала же, да? Вы сами струсили. Вот. Вот, смотрите. Путин хуйло! Путин хуйло! А ты, девочка, ты с Украины, понимаешь, ты что делаешь вообще? Кто ты такая вообще? Донбасс? Донбасс это Украина! Донбасс это Украина! Слава Украине! Так жопу вашу Украину! Жопу вашего Путина! Хуйло, блядь! А вы здесь остановитесь! А вы, если вам не нравится в этой стране находиться, уважайте... შენ ვაფშე საქართველოს მოქალაქე ხარ და ძალიან დიდ... მე ორმაგი მოქალაქე ვარ და ჩემი უფლება... ხო და აი ამის უფლება საქართველოში არ გაქვს, შო? ბალაგობა რა შუა... ბალაგობა არ არის, მე და აი გაჩერდე და მოვა... მოვიდე, მოვიდეს მერე. ხო და აი აქ პატრონი მოდის დამიჭიროს აი ამის გამო. მაგარი აი აქ გაჩერდე და მოვა. აი ამის გამო მოდის პატრონი დამიჭიროს. აი აქ იყავ და მოვა. შენ კიდე ხარ მოღალატე. არ ვარ მოღალატე. იმიტომ საქართველოს მოქალაქე ხარ. არ ვარ მოქალაქე. А ты из Украины, ты вообще стыд народа. Ты стыд народа. Девочка говорит, ты с Украины, а у тебя вот это. Вот, в жопу вот это. И вашего хуйло тоже в жопу. Пока. Слава Украине, слава Грузии!